Batumi 6 დღის განმავლობაში Street Art Festivals მასპინძლობდა. Festivalis განმავლობაში 25-მდე მონაწილემ ქალაქის 10-მდე ქუჩაზე დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრი კედელი მოხატა. Spray-ქენით შესრულებული გრაფიტი და სხვადასხვა სახის ანიმაცია ქუჩის მხატვრებმა ბათუმის სხვადასხვა უბანში დატოვეს. Სხვა მიმდინარეობა არსებობს ქუჩის ხელოვნებაში და ყველა თავის სტილში ხატავს. Მთელი ბათუმის მასშტაბით სხვადასხვა ლოკაციები შეხვდა. Festivalis parglebshi da davkhatet sakmaot didi da saintereso kedlebi. Chveulebrivi grafiti ekhla zaan magari jer ver khatav imdrom erti tselia rogorts davitsqi amis gaketeba da jer ar mak zaan kai mushaobo magram vetsdebi rom khondes. Festivalshi kartvel mkhatrebtan ertat 18 frangi artisti monatsileobda. Mati tkmit isini nakhatebit shinagan samqaros da ganqobas gadmoscemen. Grafitit mevachvenob chemshi da samqaros, ganqobasa da emotsieps. Am sakmet uket 15 tseliya var dakavebuli. Pera da mravalperovan nashromebs khatav rogorts khakhalze, ise kedelze. Mokharuli var rom festivalshi chems tsul shevitan. Batumis kuchebshi shesrulebuli originaluri kompozitsiebit akhtovanebuli arian turistebi. Zalian momtsons peradi da mokhatuli kedlebi, animatsiebi. Mimachnia rom utskhva da originaluri. Imedi maqs samomalod mashtabebi gaizrdeba da megad mravalperovani gakhteba. Очень красиво. Zalian momtsons es nakhatebi, Batumis zalian ukhteba da imedi maqs rom gagzrdeba eseti aktiobebi da isev bevri nakhati ikneba. Street Art Festivali aqaris ganatlebis kulturisa da sportis saministrosa da Batumis meris mkh მხარდაჭერით განხორციელდა. Ორგანიზატორების თქმით, ფესტივალმა მიზანი გაამართლა ხელოვნება გახდა ხელმისაწვდომი ბათუმელებისთვის. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ მაღალი პროფესიონალიზმით შესრულებული კედლის მხატვრობა ბათუმის ტურისტებისთვის მიმზიდველს გახდის. ბათუმი უკვე ერთ-ერთი ქალაქი გახდა ხელოვნების, ჩემი აზრით, თანამედროვე ხელოვნების პლუს, რომელიც ამიერკავკასიაში ეგეთი პრეცედენტი არ არის. მე მგონი თბილისსაც გადავასწარით, იმით რომ თბილისში ესეთი თანამედროვე ხელოვნების ცენტრი არ დგას. Ამდენ მონუმენტალური ქანდაკება თანამედროვე ხელოვნების ხალხს უსვამ არ დგას და პლუს სტრიტ არტის ამდენი მოხატული. ბათუმში გაჩნდა ახალი თანამედროვე არტი, რომლის მომხმარებელიც არის ყველა ბათუმელი, ყველა შეუძლია თავის ახლის ახლომახლო ტერიტორიაზე ეს ნახოს და გარდა ამისა ტურისტებისთვის გაჩნდა ახალი მარშრუტი ბათუმში, ბათუმის სტრიტ არტი. საქართველოს არც ერთ ქალაქს ჯერ ეს არ აქვს. სტრიტ არტ ფესტივალი 21 ივნის დაიწყო და მატარებლით ყველა იმ ადგილის შემოვლით დასრულდა, რომელიც ამ დღეების განმავლობაში ქუჩის მხატვრობა მოხატეს.